მე მაგალითად დავდივარ მხოლოდ ერთ რეპეტიტორთან, ინგლისურზე დავდივარ. მე ვაპირებ, რომ მოვიმზადო მაღალ კლასში რო გადავალ, იმიტომ რომ ჩანს კლასში მაგალითად არ არის ისეთი პირობები, რომ გაკვეთილი მოისმინო ისე როგორც საჭიროა. არიან ხელშემშველი ბავშვებიც, არის ხელშემშველი პირობებიც და არ ხდება გაკვეთილების ისე ჩატარება როგორც საჭიროა. ხშირ შემთხვევაში საჭიროა, რომ გაკვეთილი დაანახო ბავშვებს როგორ ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ამის შესაძლებლობა არ გვაქვს, როგორც ჩვენ გვეუბნებიან, რომ არ შეუძლიათ, რომ ჩვენ ეს გვაჩვენონ, მაგრამ გვაქვს კაბინეტები, რომლებსაც არ ვიყენებთ დღეს. კოვიდის შემდეგ ესე მოხდა, რომ ანუ აღარ ვიყენებთ და არის ბიოლოგიაში მაგათა ჩონჩხის აგებული, ჩონჩხი ხო უნდა იცოდე აგებულება. ის ჩონჩხიც ხო შეიძლება რომ მოიტანო კლასში და ბავშვს დაანახო, მაგრამ ნუ ეგეც არ ხდება, იმიტომ რომ ჩონჩხი არ არის. და ანუ არ გვაქვს. მიკროსკოპი კი გვაქვს, ერთხელ ამოიტანეს და კი ნახეთ მიკროსკოპი გვაქვს, მაგრამ ნუ ესეც ზოგს ლინზები აქვს გაფუჭებული, ზოგს რაღაც აკლია, ზოგს რაღაც აკლია და აი დაშლილები არა ესე რომ ვთქვათ. დამრიგებელი მყავს გეოგრაფიის მასწავლებელი, რომელთანაც მართლა დიდი სიამოვნებით ვსივარ. გვაქვს პროექტორიც, ამოქვს, ზოგს თავი შეწუხება არ უყვარს და რა უქნა კომპიუტერში როდის ჩავრთო. მაგრამ ნუ პროექტორიც როცა ხსნის და როცა გვაჩვენებს ამ მასალებს, ძალიან მარტივი გასაგებია და ხშირ შემთხვევაში არიან მასწავლებლები, რომლებიც აი კითხვას რო უსმევ და ეს მე აგიხსენი, ხო? ეს აუხსენი. მეორჯერ რაღაცა უნდა გაგიმეორო რა, აი ესეთ სტილის სახით ხდება მასწავლებლებისგან ხშირად საუბარი, რომ მე ეს აუხსენი უკვე და აღარ ვარ გარდაებული მეორე დაგიხსნა. მათი ხშირად ნათქვამი, რომ აი ერთხელ თუ არის წავალ გაკვეთილი, შენ ვერაფერ ვერ გა, ვერაფერს ვერ მიაღწევ, ვერ გამოხვალ ვერაფერი და ანუ იქნები ეგრე. ხო, როგორც არიან მეზობები მაგალითად, ხო? ანუ მეზობებო საერთოდ არ არის სამართლის აქციელი, პირიქით მეზობები ძალიან კარგ საქმიანობას ეწევიან. მაგრამ ჩვენ სკოლებში ვერ ხდება დროის გამოყენება, იმიტომ რომ 45 წუთიდან შეიძლება 20 წუთი ისე დაიკარგოს და ისეთ რაღაც თემებზე დაიკარგოს, აი ბავშვის გაჩერებაში, ხო? ან რო ვერ გააჩერა და მასწავლებელი ჩერდება ამ დროს. და აღარ აგრძელებს დანარჩენ ერთი ბავშვის გამო შეიძლება მასწავლებელი გაჩერდეს და აღარ აგრძელებს მაგალითად 30 ბავშვთან 29 ბავშვის გაკვეთილის გაგრძელება, ანუ ახსნას. ერთმა ბავშვმა თუ ხელი შეუშალოს და დაამთავრა და აი სომე აღარ გამეცადინებ თამაში, იმიტომ რომ შენ არ გას, თქვენ არ გაინტერესებთ, არა და ერთი ბავშვის გარდა შეიძლება მთელ კლასს აინტერესებდეს და ამ ერთი ბავშვის გამო რჩება ყველა უკვე ისე, რომ ზოგი ნერვიულობს, რომ ვაიმე საგანი მე მაღალ კლასის მჭირდება, ეროვნულებსაც დამჭირდება და მე მინდა გავიგო. ზოგი ნიშანზე ნერვიულობს, რომ ნიშანი გამიფუჭდება. ზოგი ნერვიულობს, რომ აი ნიშანს რომ ცუ ნიშანს რომ იღებს, ოჯახში რომ მივა, ოჯახში წავა კონფლიქტი, რომ რატომ მიიღე ესე დაბალი ნიშანი რა. და ძართულია ეს ყველაფერი. საკმაოდ დასალაგებელია სისტემა, იმიტომ რომ არ არის ისეთი გარემო პირობებიც, რომ ბავშვმა კარგად განავითაროს თავისი ცოდნა. რეპეტიტორთან მე შემზადები და ვფიქრობ საჭიროა ეხლა რეპეტიტორი, რადგან სკოლაში არ არის სათანადო სწავლება, რომ ჩააბარო უნივერსიტეტში. არ არის საკმარისად გამახვილებული ყურადღება იმ ყველაფერზე, რაც ჩვენ გვჭირდება. პირველ რიგში, ანუ წიგნები არ არის სათანადო ჩერჩეული, არ არის სათანადო გაკვეთილების შიგნით, რაც გვჭირდება. ასევე 29 სწავლეს ან ერთი მასწავლებელი ვერაკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რაც მოსწავლეს ჭირდება, იმიტომ რომ 45 წუთი გვაქვს საგაკვეთილო პროცესი. შემდეგ უფრო მცირდება ზოგიერთ სკოლაში 25 წუთის არის 40 წუთის და შესაბამისად ვერასწრებს ეს მასწავლებელი, რომ 29 მოსწავლე გამოიძახოს და გაიგოს იმის ცოდნა, ან მიცეს რაღაც ცოდნა. კიდე ცოტა თანამედროვე დრო მიმდინარეობდა სასწავლება. ბავშვებს უფრო მეტი საშუალება ქონდათ იმისთვის, რომ გამოხატონ თავიანთი აზრი. ფიქრობ, რომ შესაბამისი მასწავლებლები უნდა იყვნენ სკოლაში. აი თქვათ, მათემატიკის მასწავლებელი რო არ ყავს სკოლას, უშვებენ ფიზიკის მასწავლებელს და არა მათემატიკის პროფესორს. ანუ ამისათვის საჭიროა, რომ იყვნენ შესაბამისი მასწავლებლები სკოლაში. ადრე, როგორც მე ჩემს მასწავლებლებისგან ვიცი, ტარდებოდა ექსპერიმენტები სკოლაში, გვაქვს კაბინეტი ქიმიისაც და ყველაფერი, მაგრამ წელს მასწავლებლებს აღარ ჩაუყავართ უკვე. ну, მე მგონი წინა წელსაც არისო, იმიტომ რომ ვირუსს აბრალებდნენ ამ ყველაფერს თავიდან, რომ ვირუსიაო და ესეო ვერ ჩავალთო. მე რაღაც შეყავთ ახლა ბავშვები და არ მიმდინარეობს ის პროცესი, რომ აი ბავშვმა დაინახოს თავისივე თვალით ეს ყველაფერი და იქიდან ისწავლოს, ანუ პრაქტიკაში არასწავლიან ბავშვებს და ასწავლიან ესე ჰაერზე და ანუ შენ უნდა წარმოიდგინო ეს ყველაფერი და ზოგს არ აქვს ეს წარმოდგენის უნარი.
მე12 კლასში ისწავლება მეორე საგანი, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა ეს საგანი არ ჭირდებოდეს მოსწავლეს სადმე უნივერსიტეტში ჩასაბარებლად, არ არის არჩევითი საგნები და შესაბამისად მოსწავლეებს უწევთ, რომ იარონ რეპეტიტორებთან. აი მაგალითად, მე მინდა ბიოლოგიით ჩავაბარო რაღაც, ან ექიმობაზე მინდა ჩავაბარო და ბიოლოგია მჭირდება ამისთვის. მაგრამ ბიოლოგიას არ მასწავლიან ინდონეზიაში, როგორც მჭირდება და მასწავლიან სხვა საგნებს ამას საერთოდ, ამაზე კი იხარჯება ბევრი დრო და შესაბამისად ფინანსებიც. ამიტომ საჭიროა რეპეტიტორი, რომ ისწავლო და ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა რომ გამოსწორდეს ამისთვის საჭიროა, რომ სკოლებში მე12 და უკვე მე9 კლასიდან მე12 კლასები უნდა იყოს არჩევითი საგნები. Და არ იხარჯებოდეს დრო იმ საგნებზე, რომლებიც საერთოდ არ ჭირდებათ. Ანუ რა თქმა უნდა, ვაპირებ მე12 კლასში მომზადებას, იქიდან გამომდინარე, რომ სკოლაში ჯერ ხო ძალიან ბევრი ვართ, ანუ ახლა 29 ბავშვი და ერთი მასწავლებელი, ძალიან ცოტა არის რა. Ну, ан класси უნდა განახევრო და უფრო ყურადღებით იყოს. რეპეტიტორებთანაც ბევრი ბავშვი ზის. თუმცა იქ მასწავლებელი ახერხებს თითოეულთან კომუნიკაციას და სიწნარე არის და კლასში შეიძლება, ანუ ვერ დამაჯერებთ, რომ ეხა არ არის რომელიმე კლასში ვინმე ისეთი ბავშვი ან ბავშვები, რომლებიც საგაკვეთილო პროცესის ჩაშლას ცდილობენ ხოლმე. აქედან გამომდინარე, ეგეც უშლის ერთ-ერთი ფაქტორი, რამაც შეიძლება რომ დაგვაჭირვოს რეპეტიტორთან სიარული არის ეგ. ყველას გჭირდება განსაზღვრული დრო რაღაცის სასწავლად, ხო? ყველა ერთნაირად ვერ ვისწავლით. მე პირადად ესე გაკვეთილებზე არ, მაგრამ ინგლისურზე დავდიოდი, იმიტომ რომ სულ პირველი კლასიდან რადგან იწყებოდა, თან უცხო ენა, ჯერ ქართულიც ნორმალურად შეიძლება არ იცოდე და ძალიან რთული არის მაქედან გამომდინარე, რომ აი ორ ენას ერთმანეთთან შეწყობა მოუხერხო და რაღაც და რაღაც. ამიტომ სამი წელი მაქედან გამომდინარე მომიწერა მესწავლა ინგლისური. სხვა შორის რამდენჯერმე მქონია მაგაზე გააზრება, რომ უი ეხა როგორი კარგი იქნებოდა, რომ აი მარტო დაუჯდეან რამდენიმე ბავშვთან ერთად და ისე ამიხსნას ეს გაკვეთილი. ანუ ის სიწყნარეც შეიძლება იყოს რაღაცა, მაგრამ ანუ ზოგ ბავშვს და მეც მქონდა ეგ პრობლემა, რომ აი ბევრ ბავშვთან, ანუ გარემოსთან ადაპტირება ძალიან მიჭირს. შესაბამისად მასწავლებლები ყოველ წელს რო იცვლება და ახალი შემოდის და დონეების მიხედვით რაღაცა, ეგ ძალიან რთული იყო. ანი აზონ ბავშვები გაკვეთილებს შენი აზრით? ზოგს აი გადაწყვეტილი აქვს რა უნდა პროფესიით და თუ თქვა საგანი არ აინტერესებს ან არ შედის იმ პროფესიაში, რომლის სწავლაც უნდათ მომავალში. მაგ შემთხვევაში აი რა არ მაინტერესებს, არ არის ჩემი სფეროს გაკვეთილი, რატო ვისწავლო? და აქედან გამომდინარე თავისუფალ დროს პოულობენ და თავისუფალ დროს ეხა გართობა ყველას გვიყვარს და ნუ მაქედან გამომდინარე ხელს გვიშლიან სხვებს, ვისაც გვაინტერესებს შეიძლება ის ინგლისური თუ მათემატიკა. ხარისხს რაც შეეხება, თუ შენ ახლა გასწავლის, მე ძალიან ბევრჯერ მქონია ჩემ სკოლაში ის, რომ აი ვთქვათ ხელოვნების გაკვეთილზე შემოსულა მუსიკის მასწავლებელი და უთქვია, რომ მე ხელოვნება არ ვიცი, არ მეხერხება. აქედან გამომდინარე, რომ მოუწია ტელეფონების გამოყენების უფლება და ის ხელოვნება, რომელიც ჩემი აზრით მნიშვნელოვანი საგანია, საერთოდ არ ჩაკვტარებია და რაღაც ეს ხელოვნების ნაწილი რაც უნდა გვესწავლა, გავატარეთ ქარს, ისე რომ ვთქვათ. საქანელა გაკვეთილები მაინც ვერ ტარდება, იმიტომ რომ შეიძლება მთელი გაკვეთილი ვთქვათ იყოს ბავშვი ჩუმად, მაგრამ აი ბოლო 5 წუთი რო დარჩება და მაგ დროს აი თავარ საკითხებზე რო ვართ უკვე გადასული, აი მაგ მომენტში დაიწყოს რაღაცა ალიაკოთის ვთქვით. მასწავლებლის პრაიც არის, იმიტომ რომ თუ ყავს კლასში ბავშვი ან ბავშვები, რომლებსაც ვერ იმორჩილებს მასწავლებელი, არ არის მაგ მხრივ მასწავლებელი გათვითცნობიერებული, როგორ უნდა გააჩეროს ბავშვი გაკვეთილზე, ხა? აი მაგ მომენტში გაკვეთილი რა თქმა უნდა ვერ ჩატარდება. და უფრო მეტ ყურადღებას უთმობს აი იმ ბავშვს, რომელიც ცუდად იქცევა. ინტერესების მხრივ, როგორც პატარებსაც, ასევე ცოტა მოზრდილ ბავშვებსაც გვიყვარს, როდესაც აი თამაშებით არის რა, ცოტა აი გაკვეთილები ჩატარებული და ეს თამაშ-თამაშით რო სწავლობ, უფრო გამახსოვრდება, ვიდრე აი ის, რომ დაჯდები წიგთან და უნდა დაიზეპირო. ეს დამოკიდებულება როგორ შეიცვლება შენი აზრით? აი როდესაც სკოლებში მართლა საფუძვლიანად დაიწყებენ სწავლას, აი თუნდაც მეცხრეს მერე რომ იყოს ყველა იმ ანუ იმ მასალის გადამეორება, რაც განვლილ კლასებში ვისწავლეთ, იქნება ძალიან კაი. იმიტომ ვემზადები რომ ბოლო წელს გავამყარო ჩემი ცოდნა
და დარწმუნებული ვიყო იმაში, რომ როდესაც მე გამოცდებზე გავალ, ანუ სრულიად დარწმუნებული ვიყო საკუთარ თავში და შემდეგ ჩავაბარო უნივერსიტეტში. აი ამ ცოდნის გამყარებაში სკოლა ვერ გეხმარება? რატომ არის ამისთვის საჭირო კერძო მასწავლებლის დაქირავება? ჩემი აზრით, ამ ყველაფერში სკოლა ვერ გვეხმარება ჩვენ. რატომ? სკოლაში ხდება რამოდენიმე პრობლემა, მაგალითად გადატვირთული კლასები და ამის გამო მასწავლებელს არ ეძლევა იმის საშუალება, რომ ჩვენ ინდივიდუალურად გამოკითხოს თუნდაც გაკვეთილი. ბევრ ბავშვს არ უნდა სწავლა და ამის გამო უკვე კლასში ხდება ხმაური. იფანტება ჩვენი აზრი, გონება და ანუ სრულიად სხვაგან ვართ, ასე ვთქვათ. რეპეტიტორს ასუხობ ყოველ დღე, გიწევს მასთან ურთიერთობა გაკვეთილის მხრიდანაც და ასე ხდება მომზადება განცალკევებულად. რეპეტიტორს აქვს საშუალება იმის, რომ ინდივიდუალურად გაითვალისწინოს ჩვენი შესაძლებლობები. იმ შემთხვევაში შეიძლება, რომ დავრჩეთ სკოლაში ბოლო წელს, ანუ უნდა შემცირდეს ბავშვების რაოდენობა კლასში. სკოლის პროგრამა ეროვნულებისაგან არ არის განსხვავებული, მაგრამ რეპეტიტორთან უფრო გვაქვს შესაძლებლობა მხოლოდ მივყვეთ იმას, რაც ანუ მთელი წელი უნდა ვისწავლოთ და შემდეგ ეს გამოცდებზე ჩვენ გამოგვადგეს. სკოლაში ზედმეტად მიმაჩნია ის საგნები, რასაც მე არ ვაბარებ. სპეციალიზებული უნდა იყოს დიახ დამამთავრებელ სკოლაში საგნები. ფინანსური შესაძლებლობა როცა არ აქვს მშობელს, ამ შემთხვევაში უნდა დაგვეხმაროს სკოლა. ვაბარებ დაწყებითებზე ავირჩია 4 საგანი, ნუ რაც ტრადიციულად არის, უცხოენა, ქართული, ისტორია და გეოგრაფია. მიუხედავად იმისა, რომ მე სკოლაში ვერ ვიტყვი, რომ ძლიერი მოსწავლე ვიყავი, თუმცა ყოველთვის ფონდამებული ვიყავი, სკოლაში სწავლა რეპეტიტორთან მეცადინეობაზე რადიკალურად განსხვავებულია. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია სკოლაშიც მე ვიყოთ სასურველი განათლება, თუმცა როდესაც კლასში ერიცხება 30-ზე მეტი მოსწავლე, თითეული საგნის მასწავლებელი ყოველდღიურად ვერ ახერხებს იმის საშუალებას, რომ თითეული ბავშვი გამოკითხოს. ჩვენ უნდა გავაღრმავოთ ცოდნა და გავიხსენოთ ის მასალა, რაც წლების წინ დაუხოთ 19-10 კლასში ვისწავლეთ. ხოლოდ გამეორების ფუნქცია აქვს რეპეტიტორთან? ხოლოდ გამეორების ფუნქცია ამ შემთხვევაში არა, რადგან უფრო ჩავუღრმავდეთ და ძირფესვიანად ვისწავლოთ რეპეტიტორთან ჩვენ ის მასალა, ვინ ანუ რაც სკოლაში არ გვისწავლია და დავუშვათ ვიზარმაცეთ. უნდა ისწავლებოდეს ის საგნები, რაც მაგალითად ბავშვებს სჭირდებათ გამოცდო პროცესში. ეს იქნება ისტორია, გეოგრაფია, მათემატიკა თუ სხვა დანარჩენი საგნები. მე თუ ვაბარებ სამედიცინოზე, უნდა ავირჩიო ქიმია, ფიზიკა, რაც სამედიცინოს სჭირდება, და მე თუ ვაბარებ ჰუმანიტარულ საგნებზე, უნდა ავირჩიო ის საგნები, რაც მე ყოველდღიურად გავუმატებ.